უწყვეტი სამოქალაქო პროტესტის 205 დღესაც რუსთაველის გამზირი ტრადიციულად გადაკეტილია. კადრს გიჩვენებ თუ როგორია ახლა ვითარება დედაქალაქის მთავარ გამზირზე. აქციის მონაწილეები, მოქალაქეები, რიგითი მოქალაქეები, პოლიტიკოსები, სამოქალაქო აქტივისტები ნელ-ნელა იკრიბებიან სწორედ რუსთაველის გამზირზე. დღეს მთელი ამ უწყვეტი პროტესტის განმავლობაში არ არის ჩვეულებრივი დღე, არ არის ამ პროტესტის რიგითი დღე, ამას ამბობენ აქციის მონაწილეები. დღეს 20 ივნისია, გადის 6 წელი გავრილობის ღამიდან. როდესაც კომუნისტი სერგეი გავრილოვი, როგორც საზოგადოებას კარგად ახსოვს, ირაკლი კობახიძემ თბილად მიიღო და ჩასვა საქართველოს პარლამენტის სხდომათა დარბაზში სავარძელში. 2019 წლის 20 ივნისის მოვლენები მთელი ამ 6 წლის განმავლობაში არასოდეს კარგავდა აქტუალურობას, თუმცა დღეს განსაკუთრებით გააქტიურდა ეს თემა, მაშინ როდესაც მოქალაქეები იხსენებენ გავრილოვის ღამე ცნობილ სასტიკ დარბევას, მაშინ როდესაც ხელისუფლებამ ძალადობრივად სპეცრაზმით შემოსადენი გაზის, წყლის ჭავლის, რეზინისა და სხვა სახის ტყვეების გამოყენებით დაშალა მშვიდობიანი მოქალაქეები და მათი მშვიდობიანი ანტირუსული, ანტისაოკუპაციო აქცია. როგორია ამ პროცესების გადააზრება, ამასთან დაკავშირებით მოქალაქეებს გავესაუბრებით, თუმცა იქამდე მინდა გიჩვენოთ კიდევ ერთხელ ის კონკრეტული ნაწილი კიბეებთან პარლამენტის, სადაც ახლა სრულდება საქართველოს ეროვნული ჰიმნი. ხედავთ ფრიალებს საქართველოს, ევროკავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების დროშები. თავისუფლება დიდებას. ამას სკანდირებენ აქ შეკრებილი მოქალაქეები. 6 წლის შემდეგაც ივსება რუსთაველის გამზირი. გავესაუბრები აქციის მონაწილეებს. ირაკლი ხვადაგიანია ჩვენთან ერთად, საულაბის მკვლევარი. ირაკლი, გამარჯობა. კიდევ ერთხელ პირდაპირ ეთერში მუშაობთ. როგორია 6 წლის შემდეგ გავრილოვის ღამის მთელი პროცესების გადააზრება, ეს მინდა კითხოთ და რა გამოწვევების წინაშე ვიდექით მაშინ, რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ დღეს? პრინციპში ძალიან მარტივად შეიძლება ითქვას, რომ კვლავ პროცესში ვართ. გავრილოვის ღამე იყო ესეთი დიდი აფეთქების ფაზა, როდესაც ცხადად დაინახა ჩვენ საზოგადოების უმრავლესობამ რუსეთიზაციის უკვე აქტიური პროცესი, ხო? ანუ ეს ძალიან სიმბოლური აქტით დაიწყო, რაზეც რა თქმა უნდა ძალიან ჯანსაღი რეაქცია ჰქონდა ჩვენ საზოგადოებას და ფაქტობრივად უკვე მე-6 წელი არის ვართ ამ უწყვეტ ბრძოლაში. ვერ ნახავთ ანუ 2019 წლის შემდეგ ერთ-ერთ წელს, როდესაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაცა ნორმალური პოლიტიკური სიტუაცია იყო, გამომდინარე იქიდან, რომ ივანიშვილის რუსულმა რეჟიმმა დაიწყო ნაბიჯ უკვე და განსაკუთრებით 2022 წლის რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრის შემდეგ უკრაინაში უკვე დაჩქარებული ტემპით აქ სრულად განადგურება სახელმწიფო დარჩენილი თავისუფალი სივრცეების და ჩვეულებრივ რუსეთის ორგანულ სივრცედ გადაქცევა, რასაც ვეწინააღმდეგებით და ვართ ახლა დარწმუნებული ვარ ფინალურ ფაზაში ამ დიდი ბრძოლის, რომელიც დასრულდება საქართველოს მოქალაქეების გამარჯვებით. გამომდინარე იქიდან, რომ რეჟიმი არის ძალიან მძიმე და კრიზისულ მდგომარეობაში და მთელი საერთაშორისო გლობალური პროცესები ხელს უწყობს რუსული ყაიდის დიქტატურების დასასრულს და დემოკრატიზაციის ისევ ახალ ტალღას. მადლობა, ირაკლი ხვადაგიანს უსმენთ. ის საულაბის მკვლევარი, აქტიური მონაწილეა 20 ივნისის ღამის და მთელი ამ პროცესების აქციის სხვა მონაწილეებსაც გავესაუბრებით. გამარჯობა. თქვენ იყავით თუ არა 20 ივნისს 6 წლის წინ აქციაზე, როგორია თქვენი გამოცდილება, რა გახსენდებათ, რა გახსოვთ, ისე ყველაზე მძაფრად ეს გაგვიზიარეთ? დიახ, ვიყავი და 6 წლის უკან დაწყებული ბრძოლა დღემდე გრძელდება და ქართველი ხალხი არ დავთვალოთ ჩვენს ქვეყანას. ეს ქვეყანა დღეს არ დაწყებულა ჩვენი და ჩვენი დასრულდება. არც ჩვენი დასრულდება, უნდა გავაგრძელოთ ბრძოლა, უნდა გავაგრძელოთ ეს მამული, უნდა შევინარჩუნოთ და გადავწყვეტ ჩვენს მომავალ თაობას. ქართველი ხალხი არასდროს არ შეწყვეტ ბრძოლას. დიდი მადლობა. 6 წლის შემდეგაც აქ დგანან ის ადამიანები, რომლებიც 6 წლის წინაც რუსთაველის გამზირზე იდგნენ, რეჟიმის პატიმრების ოჯახის წევრები, როგორც ყველა საპროტესტო აქციაზე, დღესაც აქ მრავლად არიან წარმოდგენილები. ზურაბ ცეცხლაძის მამა არის ჩვენთან ერთად. ზურაბ ცეცხლაძე, გამარჯობა ბატონ ზურაბ. თქვენს გამოცდილებაზე მოგვიყევით, ესწრებოდით თუ არა 6 წლის წინ რუსთაველზე მაშინ აქციას და როგორია დღეს მთელი ამ პროცესების გადააზრება და აქ წეღან წინა რესპონდენტი ამბობდა, რომ გრძელდება ეს ბრძოლა, არ შეწყვეტილა და აქტუალურია 6 წლის წინანდელი პროცესები დღესაც. რა გამოწვევების წინაშე ვიდექით მაშინ და რა პარალელებს გაავლებს დღევანდელ რეალობასთან? მოგახსენებთ 2019 წელში პირადად მე არ ვიყავი ჩართული. ეს ის მომენტია, როცა ჩემი არასრულწლოვანი შვილი ზვიადი ბათუმიდან გამოიპარა
და აი პირველი რეალურად ღია ჩართვა აი ამ მოძრაობაში ზვიადის იყო ზუსტად 2019 წლიდან აი გავრილოვის ღამე როცა შედგა და როცა აი ეს საშინელებები დატრიალდა ქუჩებში. ეს არის არ ვიცი უმძიმესი ტრაგიკული დღეები და პირველი რო შევაფასოთ ეს დღე როგორია იცით აი ოცნების ხელისუფლებამ პირველად მაშინ მკვეთრად გამოაჩინა რომ პრორუსული ხელისუფლება იყო. აი 2019 წლის მერე ცალსახად ნელ-ნელა ყველა უნდა მიმხვდარიყო რომ ხელისუფლება იყო აბსოლუტურად პრორუსული, იმიტომ რომ ის უმსგავსობა რაც მათ ჩაიდინეს რომ აი მართლაც ესეთ ფორმულებას აკეთებდნენ რომ ზვიადის სავარძელში ჩასვეს ოკუპანტი ხელისუფლების წარმომადგენელი და ეს იყო კატასტროფა რა თქმა უნდა და დასრულდა ასევე ძალიან მძიმე შედეგებით ადამიანებმა თვალები დაკარგეს ადამიანები არ ვიცი ძალიან ძიმედ დასახიჭრდნენ და ასე შემდეგ თუმცა ეს რომელიმე ერთ პიროვნებაზე ამის გადაბრალება აბსოლუტურად არასწორია ეს იყო რეჟიმის კაფიო გამოვლინება რეჟიმისა და ჩანდა რომ უფრო უარესები იყო შემდგომში მოსალოდნელი. დიდი მადლობა რეჟიმის პატიმრის ზვიად ცეცხლაძის მამას ზურაბ ცეცხლაძეს უსმენდით. აქ მრავლად არიან როგორც ყველა საპროტესტო აქციაზე პრინციპში ახალგაზრდები, სტუდენტები, სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლიდან ხედავ თედო ზოიძეს სტუდენტს ერთ-ერთი ახალგაზრდული მოძრაობის ლიდერს თედო გამარჯობა. 6 წლის შემდეგ შენც მინდა იგივე კითხო როგორია ამ დღის გადააზრება მთელი იმ პროცესების რასაც 6 წლის განმავლობაში ხედავდით და დღეს რა ბრძოლაში ვართ, როგორია თქვენეული გააზრება მთელი ამ ბრძოლის და როგორ წარმოგიდგენიათ ამ ბრძოლის განვითარება ამ პროცესების იმ პირობებში, როცა ვხედავთ, რომ რეპრესიების ტალღა და უფრო მეტად ძლიერდება. კი ბატონო, მოგესალმებით ნანო პირველ რიგში. ნამდვილად ჩვენ ახლა რასაც უყურებთ ამ რეპრესიებს ამ მთელ მექანიზმებს, რასაც ამუშავებს ქართული ოცნება მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, მუშაობს, თუმცა მუშაობს მათ საწინააღმდეგოდ, იმიტომ რომ იმის მიუხედავად, რასაც აკეთებს ქართული ოცნება მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, ადამიანები მაინც არიან ქუჩაში, მაინც არიან მათ წინააღმდეგ, არ აშინებთ არავითარი ჯარიმები, არ აშინებთ არავითარი შანტაჟი, მუქარები სამსახურიდან გათავისუფლებები, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ძალიან კარგად ვიაზრებთ, რომ ეს ბრძოლა არის ჩვენი ქვეყნისთვის ბრძოლა, ეს ბრძოლა არის ის ბრძოლა, რომელიც აუცილებლად უნდა მოვიგოთ და არ ვიცი რომ დასრულდეს სხვანაირად ამის წარმოდგენაც არ მინდა, მაგრამ უნდა გვესმოდეს რომ ძალიან ცუდი შედეგებით დასრულდება ამ ბრძოლის ქართული ოცნების გამარჯვებით, ამიტომ აუცილებელია რომ ყველა ვიყოთ ერთად, ერთიანობით არის მხოლოდ ის ფორმულა, რომლითაც გაიმარჯვოს ქართველი ხალხი. კი ბატონო, დიდი მადლობა. დაგიტოვებთ კადრს 6 წლის შემდეგაც საზოგადოების ყურადღების ეპიცენტრში ისევ დედაქალაქის მთავარი გამზირია, როგორც ადევნებთ კადრებს თვალს პირდაპირ ეთერში ახლა რუსთაველის გამზირი ივსება, მოდიან მოქალაქეები, უერთდებიან საპროტესტო აქციას, რომელიც ერთგვარად არის, როგორც უკვე გითხარით, გახსენება გავრილოვის იმ სასტიკი დარბების ღამის, იგეგმება პერფორმანსი დაახლოებით 9 საათში, სწორედ იმ ადგილას, კიბეებთან, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ პირდაპირ ეთერში, აქ გაიშლება ბანერი, იქნება სიტყვით გამოსვლები და ჩვენ მოვლენების განვითარების შესაბამისად დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში.